მოგესალმებით პატივცემულო ჭადრაკის მოყვარულებო. ვაგრძელებთ ელემენტარული ენჩპილების სერიას. ამ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ ორი კუთი და მეფით, მარტოხელა მეფის დაშამათებას. აქამდე განსაკუთრებულ სირთულეს ეს არ წარმოადგენდა. დღევანდელ განხილულ ენჩპილში ოდნავ სირთულეები გვექნება, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული. ძლიერი მხარე ყოველთვის ცდილობს სუსტი მხარის მეფე შეავიწროოს დაფის კიდისაკენ, ხოლო შემდეგ კუთხეში დააშამათოს ამ კიდეზე, ხოლო ორი კუთი დაშამათებისას ჩვენ მხოლოდ კუთხეში შეგვიძლია დავაშამათოთ. და ეს უჯრები მაქვს მონიშნული მწვანე ფერით, სადაც ხდება სუსტი მხარის მეფის დაშამათება. ხოლო თუ არასწორად თამაშობს დაცვის მხარე, მაშინ აი ყვითლად მონიშნულ უჯრებზეც შესაძლებელია შამათის ჩასმა. მოდით ვნახოთ ტიპიური საშამათე საფინალო პოზიცია. როგორც ხედავთ, C6-დან ბოლო სვლა იყო Q6-ზე და თეთრი ჯოვანი კუ უცხადებს შავ მეფეს ქიშს და ეს არის შამათი, რადგან მეფეს სვლა არ აქვს არც ბერვაზე, არც H7-ზე და არც B7-ზე. ამ პოზიციაში უკვე არა კუთხის უჯრაზეა სუსტი მხარის მეფე, არამედ კუთხის გვერდითა უჯრაზე. და აქაც, როგორც ხედავთ, თეთრი ჯოვანი კუ უცხადებს მას შამათს. ეხლა ვნახოთ, როგორ ხდება მეფის დაშამათება უშუალოდ ბოლო ეტაპი როგორია. როგორც ხედავთ, შავჯოვანი კუ ართმევს თეთრ მეფეს 3 უჯრას, სუსტი მხარის მეფეს აქვს სამოძრაოდ მხოლოდ 2 უჯრა, ეს არის A1 და A2 უჯრა. უცხადებთ ქიშს C4-დან შავ მეფეს, მას ერთი გასვლა აქვს A1-ზე და Q3-ით მას უცხადებთ შამათს. ყოველთვის, როდესაც მეფე არის კუთხეში, ძლიერი მხარის მეფე მისგან დგას მხედრის სვლის მანძილზე. ეს დაიმახსოვრეთ. თქვენს წინაშე არსებულ პოზიციაში რო ვიხელმძღვანელოთ იმ პრინციპით, რომ მეფე უნდა იდგეს მხედრის სვლის მანძილზე და ვითამაშოთ თქვათ მეფე F4-ს, ეს იქნება პატი. ანუ საპატე პოზიციები აქაც არის და ყოველთვის უნდა ვიყოთ ყურადღებით, რომ ძალიან არ შევავიწროოთ სუსტი მხარის მეფე. მაშ სწორი რა შეიძლება იყოს? მოდით ნახოთ. თუ ვეუბნებით მეფეს მხოლოდ ქიშებს Q2-ის შემთხვევაში, მეფე მოდის შეერთზე, Q4, მეფე H2, Q3 და ასე შემდეგ, ეს არაფერს არ გვაძლევს. მაშ დაუბრუნდეთ უკან და დავფიქრდეთ. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება, რომ მეფე იყოს სუსტი მეფის მხარისგან მხედრის სვლის მანძილზე და ამისათვის ჩვენ გვჭირდება, რომ შავუჯროვანი კუ სადღაც გავიყვანოთ, მაგალითად F4 უჯრაზე. თეთრებს მხოლოდ ერთი სვლა აქვთ G1-ზე. მეფე G3, მეფე H1, Q2 ქიში, მეფე G1, Q3. თქვენს წინაშია საპატე პოზიცია, როგორც აქამდე განვიხილეთ. ამგვარ ენჩპილშიც შეიძლება გავაკეთოთ შეცდომით პატი და მოგების მაგივრად დავასრულოთ ყაიმით პარტია. თეთრებმა ძალიან შეავიწროა შავი მეფე და ეს არის პატი. იგივე ხდება ამ პოზიციაში. ეხა არის შავების სვლა, ქიში არ ყოფილა, ხოლო რადგან ქიში არ იყო და ჩვენ სვლა არ გვაქვს, ესე იგი არის პატი და ყაიმი. აქაც, როგორც ხედავთ, შავები გაერთო. თეთრებს არ აქვთ სვლა არც B1-ზე, არც D1-ზე. B1 უჯრას თეთრ მეფეს შავი მეფე ართმევს, დანარჩენ უჯრებს კი 2 კუ. აქაც იგივეა, შეცდომა დაუშვა ძლიერმა მხარემ. Q4 იყო ალბათ ბოლო სვლა და ამ სვლამ გამოიწვია პატი. ეხა მოდით განვიხილოთ მაგალითი, როდესაც უკვე მეფე კიდაზეა შევიწროებული და დაგვრჩა იზღა, რომ მივიყვანოთ ის კუთხისაკენ და კუთხეში დავაშამათოთ. Q6. რა აქვს მიზანი ამ სვლას? ის ართმევს R8 უჯრას შავ მეფეს. შავ მეფეს დარჩა მხოლოდ ცერვისკენ წასასვლელი. მეფე C6. ეხა მეფე თუ თვითონ წავა, კარგი იქნება. ამიტომ მეფე წინააღმდეგობას გვიწევს, მას უნდა H7-ზე რო ამოვიდეს. Ну, რა თქმა უნდა, Q6-ით ჩვენ ამ საშუალებას არ ვაძლევთ. უცხადებთ ქიშს,
Nepi unda davrundes tservaze, shemdeg QF5-it ise vuchadebt kishs. Nepi unda tsavides beruaze. Mepe B6, arvazlevt mas H7-ze tsasulis uplebas. Darcha mkholod arvaze tsasasveli. Ak quradgebit unda viqot da ar vitamashot QF5, rats ikneba pati. Davrundet. Da unda vitamashot momlodine sula. Ანუ სვლა, რომლის დროსაც ჩვენ უბრალოდ სვლის რიგს გადავცემთ სუსტ მხარეს და სუსტი მხარე იძულებულია წამოვიდეს ბერვაზე, აქ კი შეგვიძლია გამოუცხადოთ ქიში, მეფე არვა და D5-დან თეთრი კუ უცხადებს შავ მეფეს ქიშს და ეს არის შამათი. საწყის პოზიციაში ჩვენ რო გვეთამაშა კუჟი S6-ის მაგივრად, QF5, ან მოგვეჭრა 5 ცერვისკენ წასასვლელი, მეფე ერვა და ვთქვათ გვეთქვა ქიში, მეფე უნდა წამოსულიყო რა თქმა უნდა F7-ზე. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, დაფის კიდეზეც არის შესაძლებელი შამათის ჩასმა, თუ სუსტი მხარე თამაშობს არასწორად და თუ არასწორად ითამაშებდნენ დერვაზე, მაშინ F6-დან ჩაუსვამდით ქიშს. სწორედ ამაზე ვისაუბრეთ დასაწყისში, როდესაც კუთლა შეფერადებული უჯრები გაჩვენეთ. ჩვენს წინაშე არსებულ დიაგრამაზე თეთრები თითქმის შევიწროებულია დაფის კიდისაკენ და სულ ცოტაღა დარჩა ძლიერ მხარეს, რომ დააშამათოს სუსტი მხარე. ამისათვის საჭიროა ჩვენ მეთოდურად შევუმციროთ თეთრ მეფეს გადაადგილების თავისუფლება. Q3 პირველი სვლა. ანუ მოვაჭერით თეთრ მეფეს D2 და 1 უჯრები. თქვათ მეფე მიდის F4-ზე. ცუდი იქნებოდა რომ ჩასულიყო პირდაპირ დაფის კიდეზე, იმიტომ რომ ეს წარმოადგენს შავების მიზანს. ამიტომ ჩვენ უნდა გავუწიოთ მათ მაქსიმალური წინააღმდეგობა. მეფე F4-ზე შავები თამაშობენ მეფე F4-ს. უზღუდავენ თეთრ მეფეს G3-ისკენ გაქცევის საშუალებას. მეფე ბრუნდება E4-ზე. ეხა უნდა მას D3-ზე გაქცევა, მაგრამ Q2-ით შეგვიძლია ჩვენ მის ამ გეგმას წინააღმდეგობა გავუწიოთ. ისევ თამაშობს მეფე F4-ს. ეხლა უკვე შეგვიძლია F1 და E2 უჯრებიც წავართვათ თეთრ მეფეს. როგორც ხედავთ, მეთოდურად მცირდება თეთრი მეფის გადაადგილების თავისუფლება. მეფე იძულებულია წავიდეს G2-ზე, G1-ზე უარესი იქნებოდა, უფრო სწრაფად მიიღებდა შამაც. ეხლა მას იმედი აქვს რომ H3-ზე გაქცევით უშველის თავს და შემდეგ თქვათ დაფის სხვა მხარეს წავა, მაგრამ მეფე G4-ით ჩვენ ვართმევთ H3 უჯრას მას. მაშინ მეფე ცდილობს წავიდეს დაფის ცენტრისკენ. მეფე F4. H3-ზე გაქცევით უშველოს დროებით თავს, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებასაც არ ვაძლევთ, უკვე ნაცნობი ილეთით Q2. მეფე იძულებულია წავიდეს G4-ზე, იმიტომ G1-ზე უფრო ცუდია. ეხა ისევ Q3. მეფეს დარჩა მხოლოდ 3 უჯრა გადასაადგილებლად G2, H2 და H1. Ну, H1-ზე ცუდია პირდაპირ ვიტყვი, ამიტომ მოდით H4-ზე ვითამაშოთ. ჩვენ კიდევ ვიტოვებთ იმეც, რომ შავები მოგცემენ H3-ზე გაქცევის საშუალებას. ეხა Q1-ზე დარჩა თეთრ მეფეს მხოლოდ 1 სვლა დაფის კუთხეში. ეს არის H1-ზე სვლა. როგორც გვახსოვს, მეფეები უნდა იდგეს მხედრის სვლის მანძილზე, მაგრამ ეხა თუ ვითამაშებთ მეფე G3-ს, ეს იქნება პატი. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მეფე მოვიყვანოთ F4-ზე. ამისათვის ჩვენ F3-დან ვაკეთებთ ამ ყველაფერს. მეფეს სამოძრაო აქვს 2 უჯრა, ამიტომ ჯერ მოდის H4-ზე, შემდეგ მოგყავს ჩვენი მეფე F4-ზე, თეთრი მეფე მიდის H4-ზე, უცხადებთ მას თეთრუჯოვანი კუთი ქიშს, ამოდის H4-ზე და QF4-ით ეს არის შამათი. ამაზე ჩვენ ორი კუთი დაშამათების პირველი ეტაპი დავასრულეთ, ვიდეოს პირველი ნაწილი. გელოდებით ვიდეოს მეორე ნაწილში, სადაც მეფე დაფის ცენტრშია და ჩვენ გვიწევს მეთოდურად მისი დაფის კიდისაკენ და შემდეგ კუთხისკენ შევიწროვება და დაშამათება. არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეო.